ხოლო ბაის არის რომ ჩვენ მოსახლეობამ გითხრა რომ დღეს მე მინდა სხვა ძალა და ვხედავდი შენში გარკვეულ პრობლემებს გარკვეულ შენიშვნები მქონდა შენ თამიმართებაში და მე მინდა რომ აი შენიშვნები შენ კარგად გაიაზრო და ამ შენიშვნების გააზრების შემდეგ შეიძლება კიდევ გამოვიდე ძალაში და მე მინდა აქედან უთხრა ყველას რომ ჩვენ ამ შენიშვნას მივიღებთ და ჩვენ აუცილებლად დაბრუნდები ხელისუფლებაში დაბრუნდები ხელისუფლებაში არა როგორც დაბეგმილი ძალა არამედ კიდევ უფრო პროგრესზე ორიენტირებული ძალა ჩვენ დაბრუნდები ხელისუფლებაში სრულად ახალი განახლებული სისხლი იმ ახალგაზრდასთან ერთად ვინც ჩვენ გვიერთება ყოველდღიურად